მთავარანგელოზობა ანუ კრება წმინდისა მთავარანგელოზისა მიქაელისა და სხვათა უხორცოთა ზეცისა ძალთა 21 ნოემბერს აღინიშნება. დღესასწაულის აღნიშვნა ლაოდოკიის ადგილობრივ კრებაზე გადაწყდა, რომელიც მეოთხე საუკუნის დასაწყისში ნიკეის პირველ მსოფლიო კრებამდე რამდენიმე წლით ადრე გაიმართა. ლაოდოკიის კრებამ დაგმოდა უარყო ანგელოზებისადმი ღვთაებრივი პატივის მიგება და დაამტკიცა მათი მართლმადიდებლური თაყვანისცემა. დღესასწაული აღინიშნება მარტიდან მე-9 თვეს ნოემბერში, რაც ანგელოსთა 9 დას შეესაბამება. თვის მერვე დღე მიგვანიშნებს ყოველთა უხორცოთა ზეცისა ძალთა შეკრებაზე, როგორც წმინდა მამები უწოდებენ უფლის მეორედ მოსვლასა და საშინელ სამსჯავროს. წმინდა მამები სამყაროს არსებობის ხანას სიმბოლურად შესაქმის 7 დღეს უკავშირებენ, 7000 წლეულის შემდეგ. ანგელოსთა დასნის სამი იერარქიად განიყოფიან. მინდა მოგილოცოთ სწორედ მთავარანგელოზობის დღევანდელი დიდი დღესასწაული. თქვენ ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს შეეწეოდეს დღევანდელი დღის მადლი, შეეწეოდეს მთავარანგელოზთა ძალა, შეწევნა, წყალობა და გაძლიერებული განმტკიცებული ჯეშმარიტ სარწმუნოებასაზე და ყოველი მართლმადიდებელი ქრისტიანი ყოფილიყოს მადიდებელი უფლისა ღვთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს მამისა თანა და სულისა წმინდისა თანა ყოვლადღიაც და მარადის და უგუნითი უგუნისამდე. ამინ. ყველა სულოცავ აბსოლუტურად დიდს და პატარას მორწმუნეს თუ არა მორწმუნეს, იცოცხლო ნიხარო ნიბედნიერო და მრავალი ბედნიერი დღე გაუტანოს ჩვენს ქალაქს და ჩვენ საქართველოს, ჩვენ სამშობლოს, ჩვენს ქვეყანას. გილოცავ დღევანდელ დღეს, უდიდესი დღესასწაულია მთავარანგელოზობას, შეგეწიოთ ყველას დღევანდელი დღის მადლი.